სადა ასე? დაჭიქი კამერა. ან შეკუმობთ მაგ სადა? ეზოში. აი რა დაგა ეზოში. წასვლა რა, ხო? ატომ უნდა შეცმული. Ας ხარწამა. Ας პედა რეკორდსა და მას. ანუ ეს. სანაცამა ეს. შენ გამსვალი ინაძი და აზერბაიჯანულობადია. ჩალობიზე ამას რა მომ. აა, შეიძლება ციყვი არის ახსას არაბია. რა აზრი აქვს? ეგოისტი ხარ მამაშენი და დამახავ. შეკო ასეთი არ არის. შეკო უფრო ჩემს კენა. ეს ყველაფერს ხედავს. Говорю, хосает, расслабла. Ну, хотя бы уж мама гордается. Олей, хондай. Траупливит мелопаракебе ясе. Та узах, я хлопу чай, что там идти, говорит, мама с мамой шутся. Гай, три, чем и сахли, да? და თუ არ გამოჩენილა? არა. არ გამოჩენილა. Thank you.
ეზოში ჩავალ რა. რატომ შეიძლება დაhandleDelete? ითქმის არის ფლებ. არ გირავ იმასად მე ცოტა ხანი რომ ჩავიდე რა მოხდება. კარგი ჩადიო, მაგრამ გაგვიგე და მითხდება თუ არა ამოყვა. გაიგე. ამოვამარე.
Shako. Shako. Ja. Modi chemtan. Antsari. Salva. Ну იქცევი მამაშენივით. ხომ იცი რომ სამყაროზე მეტად მიყვარ. მაგრამ თუ არ შეწვიდე ჩემი არ შემჩნევა, არ ვიცი რა მოხდება. ვამე პასი, ვამე. Thank you.